მაშინდელი განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ხელმძღვანელობის და შეგახსენებთ რომ მაგ პერიოდში ალექსანდრე კახალომაია ხელმძღვანელობდა ამ სამინისტროს ამ სამინისტროს ხელმძღვანელობის ზეპირსიტყვიერი მითითება რომ უმაღლესი სასწავლებლების კურიკულუმიდან ამოღებული ყოფილიყო ქართული ენის სწავლება რომელიც ამ პერიოდამდე სავალდებულო საგნად შედიოდა ამ კურიკულუმში აი ეს ყოველივე ცალსახად მიუთითებს იმაზე, რომ ეს იყო მიზანმიმართული ორკესტრირებული კამპანია ქართული ენის მეორე მეათე ხარისხოვნად გადასაწევად. Რომ ქართულ ენას ამ ადამიანების გადაწყვეტილებით თავისი მნიშვნელობა და არსი უნდა დაეკარგა. რა თქმა უნდა, ამის საპირწონედ თუ კი ჩავიხედავთ იმავე პერიოდში რა ხდებოდა, გაძლიერებულად შემოდის სხვადასხვა უცხო ენები. უცხო ენების სწავლა ყოველთვის მისასალმებელია, მაგრამ ეს არ უნდა ხდებოდეს მშობლიური ენის ხარჯზე. და ბრძოლა ქართულ ენასთან მე ასე მესმის, რომ იგივეა რაც ბრძოლა ქართულ იდენტობასთან. ცალსახად და ზუსტად ამ კონკრეტულ ნაბიჯებს ქართული ოცნების ხელისუფლებამ გასცა ფიქრობთ რომ მნიშვნელოვანი და საკადრისი პასუხები. პირველ რიგში ის რომ 2013-14 წლებში შემუშავდა სახელმწიფო ენის შესახებ კანონ პროექტი, რომელიც ორგანული კანონის სახით 2015 წელს იქნა მიღებული. 2019 წელს ძალიან მნიშვნელოვანია. ზოგადი განათლების შესახებ კანონში შეტანილ იქნა ცვლილებები, რომლითაც იაკობ გოგებაშვილის დედაენა დაუბრუნდა სკოლებს და სწორედ ამ დედაენით სწავლება აღდგა სკოლებში. ესაც გაუქმებული იყო. და დღეს ჩვენ მქონდა მართლაც ისტორიული გადაწყვეტილების მიღების შესაძლებლობა, რომელსაც კომიტეტმა ერთხმად ერთსულოვნად მხარი დაუჭირა და სანამ კომიტეტზე ეს საკითხი გავიდოდა, მინდა განსაკუთრებით აღვნიშნო უმრავლესობის ხელმძღვანელობის სრული პოლიტიკური მხარდაჭერა ამ საკითხის მიმართ, ასევე განათლების მინისტრის, განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრის, ეროვნული აკადემიის პრეზიდენტის, ასევე ენის დეპარტამენტის ხელმძღვანელის მხრიდან წერილობით გამოხატული პოზიტიური პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ ქართული ენის სავალდებულო საგნად აღდგენა უმაღლეს სასწავლებლებში ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი და ყველა მიესალმა ამ ნაბიჯს. კომიტეტზე დღეს განვიხილეთ ეს საკითხი და კომიტეტმა ერთხმად მხარი დაუჭირა ამ საკანონმდებლო წინადადებაში გაჟღერებულ, ასე ვთქვათ, შემოთავაზებას, რის საფუძველზეც ჩვენ მომავალ კვირაში აღდგომის შემდეგ გვექნება საკომიტეტო სხდომა, რომელზეც უკვე აპარატის მიერ მომზადებული, კომიტეტის აპარატის მიერ მომზადებული კანონ პროექტი, აი ამ ინიციატივით, ამ წინადადებიდან გამომდინარე კანონ პროექტი, უკვე წარდგენილი იქნება კომიტეტის სხდომაზე, რომელსაც ჩვენ განვიხილავთ თუ რომელ კანონებში უნდა შევიდეს სათანადო ცვლილებები იმისთვის, რომ ქართული ენის სავალდებულო სწავლება აღდგეს უმაღლეს სასწავლებლებში, ჩვენ რა თქმა უნდა ამას მხარს დაუჭერთ და ჩვენ გვაქვს სრული მზაობა იმისა, რომ საგაზაფხულო სესიის ბოლომდე, ანუ ივნისის ბოლომდე ეს კანონ პროექტი იქცეს კანონად და ჩვენი ხედვა არის, რომ ის ძალაში შევიდეს მიმდინარე წლის 1 ოქტომბრიდან, მაშინ როდესაც იწყება აკადემიური სასწავლო წელი, ეს პერიოდი, ანუ ივნისიდან ოქტომბრამდე, ვფიქრობთ, რომ სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ ეს იქნება განათლების მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტრო თუ კონკრეტული უმაღლესი სასწავლებლები მათ თავიანთ კურიკულუმებში, თავიანთ სასწავლო პროგრამებში დადგენილი სტანდარტით ასახონ ეს სავალდებულო პროგრამა, შეიტანონ და ამით ჩვენ ქართული ენის ცნობიერების გაძლიერებას, მის პოპულარიზაციას და ქართული ენის მედეგობას ყველანაირად ხელი შევუწყოთ.